Olas, pirlo chimi da zalyan didi madloba mogaxsenot mobzanebistvis, chveni temebis gashukebistvis, es marto dgevandel dges arexeba. Madloba minda Prime Times gadaukhado, vinaidan mati khelshetsqobit chven gvaqs sashualeba, sazogadoebas miwatsodot informatsia tu ra xteba samomkhvareblo bazarze. Cels aris es chveni faktiurat bolo briefingi. Martalia, ჩვენ laboratorul კვლევისთვის კიდე გვაქვს შეტანილი და ველოდებით 10 ნიმუში გვაქვს შეტანილი ლაბორატორიაში, მაგრამ ეს უკვე ალბათ ახალი წლის მერე შევხვდებით და მოგაწოდებთ ინფორმაციას. მარტ წინა დღეებში არ მინდა მომხარებელს გული გაუხეთქო და ცოტა ალბათ უფრო ტელევიზიებში უფრო დადებით ინფორმაცია იქნება და დღეს უარყოფით ინფორმაციის დასრულების ძალიან დიდი სურვილი მაქვს. Rați heba ciun concretul șehodris mizan, se saris sa zogadoe bis sadas guindavat snobot, ciun sakmeano bise sa hepturat o gavakete, tragavakete, sad gavakete, tarașe de gebe mi viret. Ciun ce da gada uhuit standard sta argavikete via coleva marto, odkat ert segment zaice, huse ciun gada uhuit tlianat horz product abise guest aulam. Akedan gamondinare, tkven uqurebt nimushebs ak aris gantavsebuli, es aris sutic, aris khaladecic, sujukebzec, bastormazec gaketi da analizi da ratkma unda zexobzec gaketi da kuleva. Sul dresdreobit khelshi gvichiravs 10 nimushis kuleva, 10-dan 6 aris mikrobiologiura dabinzurebuli. Kuleva chatarda Tbilisshi. Concretulat, შესყიდვა მოხდა ქალაქის გული, ეს არის შეპესე ქალაქის გული, თევდორე ღვდულის მიმდებარე ტერიტორიაზე, ახალი მარკეტი არის გახსნილი ძალიან დიდი და ძირითადად იქ მოხდა პროდუქტის შესყიდვა, ვინაიდან იქ მომხმარებელი უფრო აქტიურია და ახალ წლებთან დაკავშირებით უფრო მეტი მოძრაობა არის და ყიდულობს პროდუქციას. Ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი კვლევა ეფუძნება ისევ და ისევ მომხმარებლის სურვილებს და მომხმარებლიდან გამომდინარე მოხდა პროდუქტების შერჩევა და გადავალ ახლა კონკრეტულად პროდუქციაზე. Როგორც მოგახსენეთ 10 ნიმუშზე ჩატარდა კვლევა 10-დან 4 არის დადებითი. Ჩვენ შეგნებულად დავიწყეთ საშუალო კომპანიებიდან, საშუალო სიმძლავრის კომპანიებიდან და არ გავაკეთეთ აქცენტი ესეთ კომპანიებზე, როგორც Nicora, Mitana, თუმცა მათი პროდუქციაც და კიდე საშუალო და მცირე ბიზნესის წარმოებლების ნაწარმი პროდუქციაც არის ლაბორატორიაში შეტანილი, მაგრამ პირველი შედეგები, რაც აგვაქვს ჯერჯერობით, ეს არის დადებითი შედეგებზე მინდა გავამახვილო ჯერ ყურადღება. Ეს არის სერვილადი კავკასია პლუსის, ქალაქური სერვილადი ლიდერ ფუდის, სერვილადი ფორვარდის და ნახევრად შებულილი ზეიკიძე. Ჩვენ კვლევა გავაკეთეთ მხოლოდ და მხოლოდ მიკრობიოლოგიურ პარამეტრებზე. Ჩვენ არ გაგვიკეთებია კვლევა ხარისხის პარამეტრებზე. Ხარისხი რო გაგვიკეთებია, ჩვენ შეიძლება შედეგები სხვა ყოფილიყო, მაგრამ ვინაიდან შეჩერებულია, არ არის რეგისტრაცია სავალდებულო სტანდარტით, რითიდაც მუშაობს მწარმოებელი, რეგისტრირება არ ხდება, მწარმოებელი თავისუფალია თავის არჩევანში, მას შეუძლია შიდა სტანდარტი შეიმუშაოს, ანუ რა მოკლედ რო ვთქვათ, რა რაოდენობის სახამებელი უნდა, ის რაოდენობა შეუძლია მან გამოიყენოს პროდუქციის დამზადების დროს, თავარია ეს უნდა იყოს აუცილებლად სტანდარტში გაწერილი და თვითონაწერ მწარმოებელი ხელს და მის მიერ შექმნილ სტანდარტით უშვებს პროდუქციას. Ეს ამის რეგისტრაცია არსად არ ხდება და მე აქვე მინდა გავამახვილო ყურადღება იმის, რომ მე როგორც ფედერაციის წარმომადგენელი ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ კონტროლის დროს, ნებისმიერ დროს მწარმოებელს შეუძლია ნებისმიერი რეცეპტურა შეცვალოს და უკვე ფაქტიურად ხარისხზე კონტროლი არის შეუძლებელი სახელმწიფოს მხრიდან. Თავისუფა არა, ნაწარმზე არა. Პროდუქცია, აი ჩვენ პროდუქციაზე ვკითხულობთ, რომ ეს არის ამ სტანდარტით გამოშვებული. Ამის რეგისტრაცია იყოს სავალდებულო. Შემდეგში ეს გაუქმდა სავალდებულო რეგისტრაცია აღარ ხდება და თავისუფალია მწარმოებელი, მას შეუძლია შიდა სტანდარტით თვითონვე გაწეროს სტანდარტი და თავისივე სტანდარტით აწარმოოს პროდუქცია. Და როდესაც უკვე ჩვენ, თქვათ,
coaxese pact epta, sahemci post structura, rodesat midistea, control satareps, mai și auzi la nebismir, drose standarde șețualus. Es haris seheba, dar are uneblobas, uneblobis parametre, es armida auriot, haris hida unebloba ertmanet, uneblobai es haris osfa parametre, viracari auzile belida, es ahem tipos mierari, gacari lida, arsebob, amastanda ca și rebit normativul documentația, rismihedvitace, producte un tuis, producte un acma opileb des norme, magram aris. Harisqis machueneblebi rat sheudzlia nebismieri harisqis produktsia atsarmos nebismierman tsarmoebelma da samtsuharot momkhmarebelma tavad unda gaaketos archevani ano tviton unda gaerkves haris natumqats aseti midgoma iqo albat rame sheitsleba ekha gadaval uarqopit shedegebze es aris shepese akhali nobatis mier natsarmi khaladetsi Cina briefingis dros, tkuen gaxsovt albat, tkuen konda gaketebuli amave kompaniis suti, sadats aghmochda Proteus. Ეს საწარმო ისევ ფუნქციონირებს წარმატებით და გაზარდა თავისი ასორტიმენტი და მომხმარებელს შესთავაზა ხალადეცი. ხალადეცი, რომელიც არის დაბინძურებული პროტეუსით, აქვე მინდა გამარტოთ, რომ პროტეუსი არის ლპობის ბაქტერია და ამ შემთხვევაში თუ მომხმარებელი გამოიყენებს ამ პროდუქციას, ანუ მოიხმარს, მის ჯანმრთელობას სერიოზული საფრთხე ემუქრება. Acum îmi dă idee galamahul, trameze cu radreba, rașii aris motavsebuli, anu garsi, esari chueule, brivi polietini lenis, parki, rașii cari producte motavsebuli, chue rogor suicid, nebismeri hort producte, esari magalit schimis matarebeli producte, advila cedis reacția și da, bevri elemente snadihteba, ai magal schimian producte și hebași. Anu ac. Arsebobs kide riski imisa, rom ai es ramdenat aris sakobistvis gamosadegari, samtsukharot me ver davadgine, vinaidan sakartveloshi ar aris artserti akreditirebuli laboratoria, sadats shesadzlebelia gavaketot analizi, tu rashia motavsebuli produkti da ramdenat is sakve produktan shehebisvasta da shehebis dros ar ikneba momkhvarebli jamtelobistvis mavnebeli. Arăt, în acolo și o sută, am avut companii să ne arme produse. Am și aghmochte proteuse. Ima și aghmochte ocrosferi stafilococ. Echla, am și aris proteuse. Anu es companii aris. Culevaro de sa, cei ce au atare de isi ni mohten, cei culevis nimuși ședenis nuschași, mat verezdrasul de acum opiles uneblobis parametre. Ჩვენ შედეგები, აი მეც ამოვიღე შეგნებულად სურსათის უნებლობაში გადაგზავნილი წერილი, ეს ყველა მასალა გადაგზავნილია სურსათის უნებლობის სამსახურს გადაეგზავნა, მათ უკვე დაიწყეს რეგისტრაცია, ეს დანამდვილებით რეგისტრაცია მაპატიეთ რეაგირება, ეს დანამდვილებით შემიძლია მოგახსენოთ, ვინაიდან უკვე მიმდინარეობს შესყიდვები, მათ აქვთ თავიანთი წესი შესყიდვის, თავიანთი კომპეტენციის, ნუ უფრო მაღალი კომპეტენციის თანამშრომლები ყავთ ალბათ ვიდრე ჩვენ აყვავს და ისინი დადებენ შედეგებს და ალბათ მიიღებენ უკვე შესაბამის ზომებს ამ კომპანიებთან დაკავშირებით. Მე აქვე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება იმაზე, რომ ჩვენ ლაბორატორია ჩვენგან არის დამოუკიდებელი მხარე, ჩვენ ჩვეულებრივად ყიდულობთ სამომხმარებლო ნიმუშებს კონკრეტულად ბაზარზე და ჩვენი კვლევა ვრცელდება კონკრეტულ ნიმუშზე, ამ დროს სურსათის უნებლობის სამსახურს აქვს უფლება მთლიანი პარტია და მთლიანი საწარმოს მდგომარეობა შეისწავლოს, რიცი უფლებაც ჩვენ არ გაგვაჩნია. Diah, diah, imiter, mati coleva, unda gaurcel des plianet partijas. Arvik aveft, ati nimuši, aris laboratorieș. Ubralot, drozgan, vina i dan ahalic elimodis, laboratorul coleva, cirdeba, eksi švidi dre minimumi. 6 edulia atinimuși are sucă laboratoria și da dacă ide agrzeles federația am producte abis 6 aulas. Absolut urat, avela producte, oelam țarmoebeli, mohteba ciuensia și
ესიქნება მსხვილიტუნ ცირე საწარმო მნიშვნელობა არ აქვს, ვინაიდან მომხმარებელი ყავს ყველას და კიდევ მინდა დავამატო, არ აქვს მნიშვნელობა ეს კომპანიები თბილისში არიან, რუსთავში არიან, იმერეთში არიან, კახეთში არიან თუ სად არიან. აბსოლუტურად ყველა პროდუქტი ჩვენ ყველგან ჩავალთ და აუცილებლად ყველას შედეგებს მოგაწვდით თქვენ და თქვენი საშუალებით მივაწვდით საზოგადოებას. Ჩვენ კვლევაში სხვათაშორის ძირით ხშირად დომინირებს, ახლა Leader Food ეს პატარა ეს კომპანია არ არის, სხვილი არის, მაგრამ შეტყვის არის ესეთი პროცედურა, ჩვენ როდესაც პროდუქციას ყიდულობთ გარკვეული დროის მანძილზე, ის აუცილებლად უნდა იყოს ლაბორატორიაში ჩაბარებული, აუცილებლად ფიქსირდება დრო, რომელსაც ვიყიდეთ ჩვენ პროდუქტი და რომელსაც ჩავაბარეთ ლაბორატორიაში, ვინაიდან არსებობს იმის რისკი, ჩვენ არასწორად შევინახოთ პროდუქტი და გადაზიდვის დროს პროდუქტი გავაფუჭოთ. ეს რო არ მოხდეს, კანონით არის გათვალისწინებული დრო, რა დროში უნდა მოხდეს პროდუქცია ლაბორატორიაში და ჩვენ ამ დროს მკაცრად ვიცავთ. ამიტომ ძნელია დღეში შეიძლება მოხდეს რამოდენიმე პროდუქტის შესყიდვა. Მე ვერ გეტყვი წინა საახალწლოს და გარევაჭრობასთან დაკავშირებით რა იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ეს არის დაუშვებელი მოწესრიგებულ მარკეტებში, ეს იქნება აგრარული ბაზარი თუ ეს იქნება სუპერმარკეტები, ვინაიდან არსებობს ფორმა ნომერი 100, რომელიც აუცილებლად უნდა კონდეს ხორც, როდესაც ის უნდა ჩაბარდეს საწარმოში და მე მგონი, რომ დღევანდელ სიტუაციიდან გამომდინარე ვერც ერთი მწარმოებელი ვერ გარისკავს ესე ქუჩიდან შეისყიდოს პროდუქცია. ამ შემთხვევაში ღორის ხორცზე მაქვს საუბარი, თუმცა იმის რისკი, რომ გარევაჭრობის დროს ესეთი პროდუქცია გაიყიდოს, სამწუხაროდ ამის რისკი არსებობს, ამიდან ჩვენ არავართ დაცულები, მაგრამ ამ შემთხვევაში ფედერაცია და სურსათისუნებლობის სამსახური მერწმუნეთ ვერაფერს ვერ იზამს, ამ მომხმარებელი უნდა იყოს თვითონ ყურადღებით და უბრალოდ არასანდო პირობებში არ უნდა შეისყიდოს ესეთი პროდუქტი, რომელმაც შეიძლება მათ ჯანმრთელობა ზიანი მიაყენოს. ეხლა თქვენ გაქვთ რა პერიოდის მონაცემები? შესყიდვა ჩატარდა 13 დეკემბერს. Თელი წლის შედეგებზე იანვარში მექნება ერთიანი ბრიფინგი, სადაც ყველაფერს მოგახსენებთ უკვე იანვრიდან ჩვენ ყველა ჩატარებულ სამუშაოსთან დაკავშირებით და მთლიან ნუსხას მოგაწოდებთ, რა პროდუქცია შევისყიდეთ თავის ასლებით, ლაბორატორიული კვლევების ასლებით, რა პროდუქტები შევისყიდეთ, რომელმა მიიღო დადებითი და უარყოფითი შედეგი. ეხლა გვაქვს ერთი თვის მონაცემები. ანუ კონკრეტულად ამ კვლევას ეხება ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და არა ვთქვათ სხვა. დიახ, თუმცა ლაბორატორიაში არის ორი თევზის ნიმუში ჩაბარებული, კიდევ ეს დამატებით გეტყვით, ერთი ნიმუშით მომხარებელი მოიწამლა და მოგმართა, ეს გლდანში არის შესყიდული ნიმუში, კონკრეტულად ჯერჯერობით არ დაგისახელებთ, ვინაიდან შესყიდული ნიმუშის პასუხი ჩვენ არ აგვაქვს და არ დასტურებულა მომხარებლის მოწამლის ფაქტი, ვინაიდან მას არ მიუმართავს არ და სამედიცინო დაწესებულებისთვის. წინასწარ გეტყვით, რომ ნუ ინტრიგას ჩავაგდებ ახლა, რომ მეორე შეხვედრაზე კიდევ ესე სრულყოფილად მობრძანდეთ, თუმცა საკმაოდ სხვა კომპანიაზეა საუბარი. და თესდამიმართებაში და მსხვილ ქსელს ეხება, კიდე ჩვენ დაგვიკავშირდა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, რომელმაც მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ შეიწყიდა ბარბალობის წინ დღით თევზი, სტავრიდაზეა საუბარი და ის მისი თვალსაზრისით იყო უნებლო საკვებად გამოუსადეგარი, ორგანოლეპტიკურად სუნი კონსისტენცია და ასე შემდეგ. თუმცა ეს ფაქტი არ არის გადამოწმებული, ლაბორატორიაშია ჯერჯერობით ნიმუშები და ლაბორატორიის კვლევის შედეგები ჩვენ ხელში არ გვიჭირავს. ამიტომ მე კომპანიებს დღესდღეობით ვერ გისახელებ. გავაგრძელებ ახლა ჩვენი დანარჩენ კომპანიებზე საუბარს. ხორცის კუპატი. ხორცის კუპატი ჩვენ ვიყიდეთ შეპესე ახალი ბალკანი, ეს თქვენიცი საკმაოდ დიდი საწარმო არის და გავრცელებულია მთელ საქართველოს მასშტაბით ხდება ამ პროდუქციის რეალიზაცია, განსაკუთრებით რეგიონებში გადის დიდი რაოდენობით, იმერეთში არის, სამეგრელოს რეგიონში არსებობს ეს პროდუქცია, თუმცა ჩვენ მათი კუპატი შევიძინეთ თბილისში, კონკრეტულად გლდანის აგრარულ ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე.
Maši aris natslavis jgupis tipis bakteriebi da aghmoch mikrobta saerto raodenoba tavistavat gazardelia. Anu es metqolebs imazeno sanitaruli pirobebi satsarmoshi satanadot araris datsuli. Igive mdgomareoba sujukshi da basturmashi ai es vada gasului cichi de boda da saertot gaurkoevelia tu ai es saertot rarda sashineli sunia es produkt sunisari organoleptikurat ats gaumartavi aris da es aris ai es produkcia qola aris mikrobiologiura dabizurebuli koliformebit anu koliformebi es aris natslavis jgupis tipis bakteriebi romelits seriozul zians aqenes mofarebis chamtelobas tu ki mat aseti produkcia moixmares da zustat E. coli bacteria 0,10 ჩვენ ვსაუბრობთ ამდენი მოწამლა მოხდა E. coli bacteria ეს არის ნაცლავის ჯგუფის ტიპის ერთ-ერთი ბაქტერია. Დიახ. ქვენ დასვათ ზუსტად უმეტესობა კონკრეტულ პირველად გაუგზავნეთ ეხლა კი ვინაიდან ადრე არ ხდებოდა რეაგირება პროცედურულად ჩვენ ეხლა პირველად გადაუგზავნეთ ვინაიდან სურსათის უნებლობის სამსახურმა გამოთქვა კეთილინება და ჩვენ საკმაოდ მჭიდროდ დავიწყეთ თანამშრომლობა და ისინი ნებისმიერ ჩვენ შენატან დასაბუთებულ ინფორმაციაზე ახდენენ რეაგირებას რაც მისასალმებელია და მე დიდი იმედი მაქვს რომ თქვენი საშუალებით სურსათის უნებლობის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს საშუალებით ჩვენ ამ პრობლემებს გაუკლავთ დებით და კოდ რეაგირებას ახდენენ თუ ისინი ცალკე ატარებენ ყველა ყველებსაც ატარებენ და რეაგირებასაც ახდენენ ამის ფონზე მაინტერესებს თქვა ეს არის შემოწმება საწარმოსი მათი სანიტარული მდგომარეობის შემოწმება სრული კონტროლი სახელმწიფოს მხრიდან რაც ხორციელდება თუ კი ეს დადასტურდა ეს ფაქტები რაც ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია რა თქმა უნდა ეს ყველა ღონისძიება მათ მიერ იქნება გატარებული ჯობია რომ მათი დასკვნაც როცა დაიდება თქვათ მერე გაახმაუროთ კონკრეტული კომპანიები ანუ საქმეს ხომ არ უფუჭებთ წინასთან შეიძლება თქვათ აცდენილი იყოს სურსათის უნებლობის დასკვნა და მე მოგახსენებთ კი პასუხებთ და თქვენ თვითონ კითხვას დაგისვამთ თქვენ როგორ ფიქრობთ თქვენ ხართ მომხმარებელი ისევე როგორც მე მე მივიღე ეს დოკუმენტაცია მივიღე ერთი გეტყვით ეხლავეს ხუჩაბაც ბრიფინგი დაიგეგმა ორშაბათისთვის სურსათის უნებლობის სამსახურში მოხდა ინფორმაცია პარასკევს და სურსათის უნებლობის სამსახურმა შეიწყიდან იმუშები და 6-7 დღე ჭირდება მათ კვლევის დასრულებამდე თქვენ როგორ ფიქრობთ რამდენ ადამიანს შეუძლია ეს პროდუქტი იყიდოს ამ პერიოდში და მოიხმაროს ჩემი ვალდებულება არის რომ მე მოსახლეობა გავაფრთხილო იმ რისკების შესახებ რა რისკებიც მათ ელოდებათ შეიძლება თქვა სურსათის უნებლობამ სხვადასხვა დადოს და თქვა იყოს ფთარი თქვენი საკონტროლო ნიმუში ლაბორატორიაში დატოებულია თუ კი თქვა ვინმე პრეტენზია რამე ექნება შეგვიძლია პარალელურ რეჟიმში ნებისმიერ რეფერენტ ლაბორატორიაში გადავამოწმოთ ჩვენს მიერ მიტანილი ნიმუშის იდენტურა მომავალი საუკუნე დიახ ჩვენი ნებისმიერი კვლევა დამოკიდებულია მომხმარებლის სურვილზე და მომხმარებლის მიერ შემოტანილ ინფორმაციაზე. როგორც კი ჩვენთან შემოვა ინფორმაცია ან თხოვნა კონკრეტულ პროდუქტის ან კონკრეტულ სარეალიზაციო ქსელში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მდგომარეობის გადამოწმების თვალსაზრისით, ჩვენ რა თქმა უნდა რეაგირებას მოახდენთ. ბატონო? დიახ. კონკრეტულად იყო შემოსული აი ამ პროდუქტზე და ძეხზე საკმაოდ ხშირად შემოდის თხოვნა გადამოწმების თვალსაზრისით თხოვენ რომ აი რა ხარისხის და რამდენად უვნებელია ეს პროდუქცია მაგრამ ხარისხზე სამწუხაროდ ჩვენ პასუხები არ აგვაქვს ვინაიდან კვლევა არ გაგვიკეთებია და ეს კვლევა ფაქტიურად აზრს კარგავს რაც მოგახსენეთ აი იქიდან გამომდინარე ზუსტად სტანდარტიდან გამომდინარე და აქედან გამომდინარე ამას აზრი არ აქვს ჩაგვეტარე
Canoși aris ჩადებული მუხლი realizatoris pasuhis geblobaze da pasuhis gebeli pasuhis geba visat daekisreba es uko sakhmtsipo strukturebis gadasatsqetria chven ar vajarimet chven ar vichert chven chveni tavari arsi rats ari chveni samsakhuris momkhmarebels miwatsodot informatsia saptkhebis shesakhep riskebis shesakhep Cardamim Taurebia, Kide, Bolot, Segi, Aquaminda, Segi, Sutișe, Sareb, Githari, informația de Erti, Kide, Zehuși, Armocenilia, Ocrosperis, Tapilokoki. Hvala Micit, Vinc Champ Briefing, Epsta, Talian, Nacinop, Sahes, Hajdavak, Vinc Amsperioși, Ari, Sisetua, Segarkoeuli, Ocrosperis, Tapilokoki, Rodesac Arsebovs, producția și Esakmaot. Mavnebelia, mumfarebri, ჯანმრთელობისთვის და მაღალი რისკის მატარებელია. Შხამითი, კვებითი მოშხამა შეიძლება გამოიწვიოს. Მაესტროს მე მგონი არ აქვს. Ai citra, ისინი ეს კომპანია მომხუდა თვალში, ქედან გამომდინარე, რომ სხვა ამათი სუთი ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ვინაიდან წინა კვლევა მქონდა, უბრალოდ თავი ავარიდე და ვიყიდე ის პროდუქტი, რომელზეც შემესულიყო. წინა კვლევაში აღმოჩნდა ოქროსფერ, ეხლა აღმოჩნდა პროტეუსი, ლპობის ბაქტერია. Morchakina. Ara.